ჯერ გარგარში მატლი ვიპოვე. ნეტა, რა მატლი იპოვე, მალიკო, არ გამაგიჟობ, ოქროსავით გარგარი ვიყიდე. ო, ვიპოვე, შეხედე. ოღონდ ნახევარი მატლია და მეორე ნახევარი სად არის? შენ კუჭში. ალბათ ნახევარი გადაღლაპე უკვე რო ჭამდი. ფუ, მატლი გადავყლაპე? დე, რა ვქნა? მიდი სოდიანი წყალდალია და თუ რამე ცუდი იქნება მოკლავს. რა ვიცი მე ისეთი მწიფე შემოხვდა. იქნებ საერთოდ არ იყო ეგ მატლი ცუდი. იქნებ კეთილი იყო. ნუ ლაპარაკობ სისულელეებს ერთ შენი ჭირიმე რა. კეთილი მატლი სად გინახია, ვერ გავიგე. მე სხვა გარგარს აღარ შევჭამ. იმაშიც რომ მატლი იყოს. რაში უნდა იყოს ბიჭო, მატლი 5 ლარი გადავიხადე ერთ კილოში. სუჭიანი გარგარი მიყიდე. გარგარის გამყიდველი ხვალ ცუდ დღეში აღმოჩნდება. სკანდალი რო დაატყდება თავს. დედა ვინ შეჭამს ეხლა ამას რა. ინგა. მოდი ლია, აქეთ ვართ. ვაიმე, ისეთი გარგარი უნდა გაჭამო ოქროსავით, დაჯექი.